როდესაც აქვს ადამიანს ჯადო გაკეთებული, ნებისმიერი სახის. ნეკრომაგია იქნება ეს თუ ოჯახზე იქნება ჯადო გაკეთებული. რაში ეშლება ხო ადამიანს ხელი? ვერ ფიქრობს, თავის ცხოვრებას ვერ აწყობს კარგად და ვერ აზროვნებს რა როგორ უნდა გააკეთოს, რა არის მისთვის უკეთესი და ხშირ შემთხვევაში ჩადის შეცდომებს. და შეცდომას უშვებს შეცდომაზე და ხშირად შეცდომების წრეზეც კი ტრიალებს. ხშირად ადამიანი თავის თავსაც და ძირითადად სხვა ადამიანებიც ანუ გეშვებენ ხოლმე ესე. მთავარია გწამდეს და ყველაფერი გამოგივა, მთავარია იწამო, მთავარია იწამო და ასე შემდეგ. გარდა იმისა, რომ პირველ რიგში ჭირდება ადამიანს ამ ყველაფრის მოხსნა, ეს ერთი, მაგრამ მარტო რწმენა არ შეცვლის არაფერს. გააჩნია რა გეგმა აქვს ადამიანს, უნდა ჰქონდეს მიზანი, დისციპლინა, ცოდნა, ნებისმიერი გეგმისთვის მონახოს გასაღები და ნებისმიერი ოცნების კარი გააღოს. მაგრამ ხშირ შემთხვევაში ამას ადამიანები ვერ აკეთებენ. ამიტომაც ვაკეთებ მე მარათონებს, რომ გარდა რიტუალებისა ადამიანებს მივაწოდო ძალიან სერიოზული ინფორმაციები ადამიანებთან ურთიერთობაზე, ჯანმრთელობაზე, სილამაზეზე და ფსიქოლოგიაზე. ამას ემსახურება ჩემი მარათონები. მარათონზე რეგისტრაცია დაიწყო 10 იანვარს, რეგისტრაცია სრულდება 26 იანვარს. მარათონი იწყება 26 იანვარს. როგორ უნდა დარეგისტრირდეთ? პირველი ეტაპის მარათონი, ვისაც საერთოდ მარათონი არ გაგივლიათ, ღირს 35 ლარი. მეორე, მესამე და ასე შემდეგ ეტაპები ღირს 35 დოლარი. მითითებულ ანგარიშზე საქართველოს ბანკის რიცხავთ მაგალითად პირველი ეტაპისათვის 35 ლარს და WhatsApp-ის ნომერზე აგზავნით შემდეგნაირად. გამარჯობათ, სახელი, გვარი თქვენი, 35 ლარიანი ან 35 ლარიანი, 35 დოლარიანი ქვითარი და მწერთ მარათონის რომელი ეტაპისთვის. როდესაც გავიღვიძებ, გიპასუხებ, გამოგიგზავნით ლინკს, გადახვალთ ლინკზე და დაელოდებით მარათონის დასაწყისს. კითხვებზე მე ვერაფერს ვერ უპასუხებ, ზედმეტ კითხვებზე მეგობრებო, ამიტომ სრულ ინფორმაციას როგორ უნდა მოიქცეთ, გაწვდით აქ. ჩემი მარათონი ემსახურება იმას, რომ ადამიანებმა თავისი ურთიერთობები გააადვილონ, არა მარტო ადამიანებს შორის, არამედ თავისი გეგმებს მიაღწიონ ისე ადვილად, დისციპლინით და ისეთი ხრიკებით, რომელიც სხვა ადამიანებმა არ იციან. როდესაც რამეს გინდა მიაღწიო, უნდა გქონდეს კარგი ფსიქოლოგია, კარგი ჯანმრთელობა და კარგი გარეგნობა. ეს ყველაფერი ერთად მუშაობს თქვენს განწყობაზე.